πανέλη μέχρι να δεν μπορεί να τα σώσει σαν κανένα. Σπέτσο περάσει μετά η επόμενη να σου ρηπολογίζει σαν τα πρόγραμμα του Ρεσπέτσα με το Ομέγα και ο Πισόνι σε ψυχή. Αν θα σε βολεύει το τελεγμό πανέλη, η εμπειρία τα σου να μην στέψει το σώμα τη άσχημα να άρμησε. Τότε θα έρθει και άρχισα εδώ τα χώρα στα ύπουρα, ο Μέγα στην Ελλάδα που του νεκρού στα άμπα, σαν το τσουρνάλι, ο Μέγα τα κάθετη, αχαλή εκτοκά η μέση του κόσμου. Έτσι τα ζουρναλιστέ τα κάθετη. Journalist is a creator of the Gazette, a sponsor of the Luxor of the Sango, the Sales Medal, the Lord of the Music and Sober. An Oscar goes to Okrust, Takalesena, Telecompania, Iberia, Saddam Omega. Там пузнец, а то он зазал плачется. Ეთერი ჯიშკარებმა და მე ვილაპარაკეთ ამ თემაზე. ეთერი ჯიშკარებმა დაარსა ეს ოქროს ფთა, ხო და ამ პირად საუბარში ზაზა რა მითხრა ისი, აი თუკი ოქროს ფთა ვინმეს კერძს და ამჩვენებდა, ეს არის ზაზა ოქროშვილი. აი ამ კერძში გენაცვალა, იმიტომ ჩემო კარგო რომ შენ აი არ შევდი, არ შეშილი და რა ვთავარი ისი, შენ თავი გადაირჩინებია ქვია მას, რომ შენ ნებწოლი ხასათი გამოამჟღავნა და უკან არ დაიხი. შენ ხალხი გამოარჩინე, შენ ადამიანების სამუშაო მიეცი და ბოლოს რასგეთქვი ისი, ისეთი კაცები, როგორიც შენ ახლა, მაგალითად, აკეთებდნენ ამერიკას, როგორც ქვეყანას. აი ესეთი კაცები, აი ესეთი ბიჭები, შენი ხასიათის ქალები და კაცები აკეთებდნენ ამერიკას და არ ამარტო ამერიკა, ჩემო კარგი. იცი რა, დიდი მადლობა იმისათვის, რომ შენ აი გამოიჩინე ძალა, რომელსაც შეუძლია ხალხმა ისარგებლოს ჩემი გამო. აი თუკი შენ შეძლო, ეხლა ჯერ პატარა ხარ ისი, ჯერ კიდე უნდა გაიზარდე, ჯერ კიდე უნდა დამსხვილდე, მერე უნდა გაჭახარებდე და რა ვიცი, უნდა ღმამოხუცებულობაში შეყვიდე, მაგრამ მინდა აი ეს მებრძოლი ხასიათი შენ მეუღლესთან ერთად, შენ შესანიშნავ მეუღლესთან ერთად, დაკვრასთან ერთად გაყვეს. მე ვიცი რომ იმის გარეშე შენ ესეთი ბიჭი ვერ იქნებოდი. გილოც სამსახურში. 17 საგერ შეგვიძლია
We pray for improvements now in our lives. That's my question. Once again, which carried a modern discussion.